შიდა პარტიული არჩევნების თარიღი ორად გაყოფილ ნაციონალურ მოძრაობაში დაპირისპირების გამწვავების მიზეზი ხდება. თანაგუნდელები ერთმანეთს უკვე ბრიფინგებიდან და ტელეკამერებით ესაუბრებიან. ლევან ხაბეიშვილის ფრთა თავმჯდომარის არჩევნების შესაძლო გადადებას ეწინააღმდეგება და მოქმედ თავმჯდომარესა და კონკურენტს ნიკა მელიას არჩევნების დროულად დასანიშნად ორშაბათს პოლიცსაბჭოს ხდომის მოწვევას თხოვს. მოთხოვნას კიევიდან პასუხობს პოლიცსაბჭოს თავმჯდომარე კობანაყოფია, რომლის კომენტარმა დაადასტურა, რომ პარტიის ლიდერთა ორი ფრთა ერთმანეთს აღარ ელაპარაკება. პარალელურად გუნდის შიგნით არსებული განხეთქილების მიზეზებზე ნელ-ნელა დუმილს არღვევს ნიკა მელია, რომელიც დავით კეზარაშვილის შემდეგ პარტიის გენერალურ მდივანს პეტრე ცისკარიშვილს აკრიტიკებს და ჯერ მინიშნებებით საუბრობს ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესების უკან მდგომ ადამიანებზე და შიდა დაპირისპირებაზე, რომელიც როგორც ჩანს 2020 წლიდან დაიწყო. მელიას მხრიდან ყველაფრისთვის ფარდის სახტის დაანონსების შემდეგ ხაბეიშვილი მოქმედ თავმჯდომარეს საჯაროდ უპირისპირდება. ნაციონალურ მოძრაობაში არსებულმა უთანხმოებამ უკვე კარგა ხანია დღის ეს რიგში დააყენა შიდა პარტიული არჩევნების აუცილებლობა. თუმცა, როგორც ჩანს, არც ამ არჩევნებამდე მისასვლელი გზა აღმოჩნდა იოლი. პარტიის ერთი ფლანგი ახლა არჩევნების თარიღს ელოდება, რაც პოლიტსაბჭომ უნდა განსაზღვროს და მეორე ფლანგს პროცესის გაჭიანურების მცდელობაში ადანაშაულებს. ლევან ხაბეიშვილის მხარდამჭერებმა პოლიტსაბჭოსგან 5 დეკემბერს ხდომის დაუყოვნებლივ ჩატარება მოითხოვეს. მაშინ, როცა პარტიის ეს ფლანგი არჩევნებს უსწრაფეს ვადებს, შიელის მეორე ნაწილი ვერ ხვდება. საჭიროა ასეთი სიჩქარე. რეალურად ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს პარტიაში, შეიძლება აწყობდეს ხოლმე ამ პარტიის არაკეთილის მოსვნას. ყველა კეთილის მოსვნას მოთხოვნა არის და ჩვენი აქტივის მოთხოვნა არის, რომ არჩევნები რაც შეიძლება მალე ჩატარდეს. ნაციონალურ მოძრაობაში ლიდერები ახლა ერთმანეთს ბრიფინგების ფორმით ესაუბრებიან. ლევან ბეჟაშვილის მოწოდებაზე პოლიცსაბჭოს თავმჯდომარის პასუხმაც არ დააყოვნა. 5 დეკემბერს არა, მაგრამ 11 დეკემბერს 15 საათზე ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს ხდომა გამართება, სადაც როგორც ამჟამად კიევში მყოფი კობანაყოფია მიიჩნევს, ბევრ რამეზე უნდა იმსჯელონ. მათ შორის იმაზეც, რატომ ჩქარობს პარტიის ერთი ნაწილი და რატომ ბრიფინგები და არა პირისპირ კომუნიკაცია. მე ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო კორექტული და კარგი იქნებოდა, თუ ეს მოხდებოდა კონსულტაციების შედეგად. უბრალოდ ერთი სართულით მაღლა იყო ასასვლელი პარტიის ოფისში, კოლეგებთან შეიძლებოდა საუბრის გამართვა და ერთიანად შეთანხმებულიყვნენ თარიღზე. ან ყველაზე მარტივი იქნებოდა ტელეფონის ზარი. მეც ვთვლი ახლა, რომ დავუშვათ ბრიფინგების ენით საუბარი პარტიაში, სადაც ჩვენ ისედაც ყველასთან ძალიან კოლეგიალური, ნორმალური დამოკიდებულება, ურთიერთობა გვაქვს. სამუშაო ჯგუფიც ისეთ, რომ ამა თუ იმ კანდიდატის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლის მიერ არის დაკომპლექტებული, ჩვენ სულ გვაქვს ერთმანეთთან კომუნიკაცია. ისინი ვინც ამ პოლიცსაბჭოს დანიშნას ითხოვენ, ირწმუნებიან, რომ კი არ ჩქარობენ, არამედ ყველაფერს აკეთებენ პროცესის გაჯანსაღებისთვის. ყველა სართულზე ნამყოფი ვარ და ყველა სართულზე დავდივარ ნაციონალურ მოძრაობაში და ეგ ოფისი არის ჩვენთვის იგივე მეორე სახლის არის ჩვეულებრივად ღია ჯანსაღი პროცესი, რომელიც პროცესიც დაწყებულია ნაციონალურ მოძრაობაში. რა პროცესები ვითარდება ნაციონალურ მოძრაობაში და აქვს თუ არა ამას კავშირი ყოფილ მაღალჩინოსნებს შორის გავლენების განაწილებასთან? მით უფრო იმ ფონზე, როდესაც მიხეილ სააკაშვილმა ქართული პოლიტიკისგან დისტანცირებაზე დადო პირობა და ბოლო პერიოდში მის მიერ გავრცელებულ ყველა განცხადებაში ნაციონალური მოძრაობის დღის წესს რიგისგან დისტანცირებასაც უსვამს ხაზს. ის, რომ ყოფილ მაღალჩინოსნებს ვანო მერაბიშვილს და დავით კეზერაშვილს ამ პროცესებზე გარკვეული გავლენები აქვთ, მოქმედ თავმჯდომარეს არაერთხელ უხსენებია. მელიას განცხადებების მიხედვით ის სხვადასხვა აქამდე ნაკლებად გახმაურებული საკითხის დღის ნათლეზე გამოტანას აპირებს, მათ შორის იმისაც, თუ ვინ და რატომ უღალატა თავად მას ჯერჯერობით მოქმედი თავმჯდომარე. მხოლოდ რამდენიმე გვარს ასახელებს, თუმცა პირობას დებს, რომ მომავალში საზოგადოებას მეც ეტყვის. ცალკეული ადამიანები, რომლებიც ჩემის აზრით, ამაზე ვისაუბრებთ, თუ არიან ამ პროცესებში ჩართული და მემარჩენე პოზიცია, რომელსაც გვგიანებთ, უნდა იყვნენ ავანსცენაზე და არა პულისებში. იყო ეს ჩემი შეცდომა თუ არა, რომ ამაზე არ ვსაუბრობდი? არა, ვფიქრობ, რომ არისო, უბრალოდ არ ველოდი, რომ ასე მოიქცეოდა 3-4 ადამიანი. ეს ნამუსი ძალიან ბევრ ადამიანს შევუნახე. ისე პარტიის ინტერესის გათვალისწინებით. მაშინ, როდესაც ნიკა მელია ღირებულებების აცდენაზე და ღალაძე საუბრობს, ლევან ხაბეიშვილის მხარდამჭერებისთვის ეს ყველაფერი მხოლოდ უსაფუძვლო ბრალდებებია და ნაციონალური მოძრაობის დაზიანება.
ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ ნაციონალურ მოძრაობა უნდა დაყოს, დაანაწევროს, მის პარტიაში აპირებს რა ვინმესთვის, რამეზე ფარდის ახდას, ეს არის სამწუხარო, იმიტომ რომ ეს აზიანებს პარტიას. ამიტომ ჩვენ ვართ ადამიანები და მე და ჩემი თანამებრძოლები, ვისაც გვინდა პარტიის გაძლიერება, ჩემ და სამწუხარო და აღმოჩნდა ადამიანი, რომელსაც უნდა პარტიის დაყოფა და შემდეგ ალბათ კარის გაჯახუნება. მე ნამდვილად არ ვისურვებდი, რომ ჩვენი პარტიის შიგნით რომელიმე ლიდერი ან თუნდაც ჩვენი მხარდამჭერი იგივე საქმიანობით იყოს დაკავებული და ტევ იმედის რეპორტაჟებს და სიუჟეტებს ან ბატონი ვოლსკის განცხადებებს იმეორებდეს. ახლა ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესები ზოგიერთი ოპოზიციონერისთვის მნიშვნელოვანი, ზოგიერთისთვის კი სრულიად უმნიშვნელო რამ არის. მნიშვნელოვანია მათთვის, ვინც დიდი ხანია ოპოზიციურ ერთობაზე საუბრობს, მაგრამ ამ ერთობას ამ ეტაპზე არც პერსპექტივა უჩანს და არც განვითარება. რაც მაინტერესებს არის ეგრო ჩემთვის გასაგები იყოს ის უნდა დავალაპარაკო ნაციონალურ მოძრაობაში მათ შორის თუნდაც იგივე ერთობაზე და ერთიან კოორდინაციაზე და ასე შემდეგ. ეგ არის რაც მაინტერესებს დანარჩენში და ისინი მართლა არ ვიცი ანუ ჩემი მილიონი პრობლემა მაგ და იქ რა ხდება იმან და კულისებში რა ხდება წარმოადგენა არ მაქვს. ამდენი წლის განმავლობაში არის დეზორგანიზირებული მდგომარეობა, როდესაც კაცი არ იცის ვინ ვისი უფროსია, ვინ ვის რაზე აქვს ავტორიტეტი და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი რომ დაალაგდეს, ამიტომ უნდა გაიხსნას ეს პარტია. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ გინდა ასე თქვა აი ამ პარტიის თავმჯდომარის არჩევნები, თუმცა ნებისმიერი პროცესი მათ გამოიყენონ საკუთარი კათარზისი. არ ამგონია რომ ან კეზერაშვილი ან მერაბიშვილი სარგებლობდნენ იმ ხარდაჭერით საზოგადოებაში, რომ მათ მიერ ასე თქვა ხარდაჭერილი პარტიამ რაიმე ტიპის წარმატებას მიაღწიოს. ვისთვის ჯანსაღი კრიტიკა, ვისთვის ოცნების წისქულზე წყლის დასხმა, აი თავად ოცნების შეფასებით კი ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესები დიდი ხნის წინ დაწყებულ შიდა დაპირისპირებაზე მეტია და ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის დაშლის პროცესს უფრო ხავს, ვიდრე უბრალო უთანხმოებას. ფიასკო განიცადა ნაციონალურ მოძრაობამ, სრული კრახი ყველაფერი დაგროვდა და ისეთ კრიტიკულ ზღვარს მიაღწია, როდესაც პრაქტიკულად ეგზისტენციალური პრობლემა გაუჩნდა ამ პოლიტიკურ პარტიას. ის ასრულებს თავის არსებობას. ვერ შეარჩიეს ადამიანი, რომელსაც გარკვეული ინტელექტუალური რესურსი გააჩნია. ნებისმიერ საკითხზე მსჯელობისას. არ არსებობს ესეთი ლიდერი ნაციონალურ მოძრაობაში შეგნით და სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, თუ რატომ ჭიანურდება არჩევნები. თუ ნაციონალური მოძრაობის შიდა წესდებით ვიხელმძღვანელებთ, არჩევნების დასანიშნად ახლა პოლიცაბჭოს მიერ საბოლოო დასტურის და თარიღის ჩანიშვნის გარდა აღარაფერია საჭირო. მოახერხებენ თუ არა ამ შეთანხმებას არჩევნების თარიღზე მაინც, ამას უკვე 11 დეკემბერს შევიტყობთ.